ქალიშვილებიც ესეთი გაგიჟებულები არიან, ან ტაბას ქვიშზე თუ რაღაცაზე. ეხა ნინა გახსნის თქვენთან ერთად. თან უდიდეს ტაბას ქვიშს, რომელიც გამოვიწერეთ და რიგით მე რამდენია არ ვიცი. დახვიჭა თვალები? ჩემი ბალერინა ჩემი დოქტორი. ოღონდ არის უზარმაზარი ბავშვობა და ძირითადად ალბათ ბავშვები დაინტერესდებით ამით. არა, არა, არ გაახილო. შენ რა? ნახეთ, უბრალოდ რა მხელა. გამიმართლა ძალიან. მე გავხსნი. გოლიათი ტაბას ქვიშია. და ღირდა ძალიან იაფი. დაგირთავთ ლინკს. დაანახე მეგობრებს. აბა ვიღავ, დედა რა წიგუბანია. არ შეიძლება. ანუ დაანახე მეგობრებს. რატომ მოგწონთ ესე და რატო გიყვართ? აუ არ ვიცი, უბრალოდ ძალიან მაგარია. ჩემ ხელზე დიდია.